ჯიშების გადასარჩენად რეგიონში ახალი არასამთავრობო ორგანიზაცია შეიქმნა. 80-მდე თითქმის დაკარგული უნიკალური ვაზის სახეობების მოძიებაზე, აღდგენასა და გამრავლებაზე მიქელა და ვაზის საძმო იზრუნებს. ორგანიზაცია ჯერ ოფიციალურად არ დარეგისტრირებულა, თუმცა მასში 30-მდე ფერმერია გაწევრიანებული. დამფუძნებელი ხელვაჩაურის საკრებულოს წევრი სულიკო მიქელაძეა. იგი ამბობს, რომ სპეციალური ფართი და ფინანსური რესურსი, რომლითაც ჯიშების გადარჩენაზე კოლეგებთან ერთად იმუშავებს, ჯერ არ აქვს. ამიტომაც მუშაობას გლეხები საკუთარ ნაკვეთებზე დაიწყებენ, გაფართოებაზე კი ფიქრს წარმატებული საქმიანობის შემთხვევაში გეგმავენ. ჩხავერი, მელისტკუდა, ბუტკო, ბათუმურა, აჭარული, ვაიო, საფერავი, ტყის ყურძენა. თითქმის გამქრალი ვაზის ჯიშების აღდგენისათვის ორგანიზაციას ქველმოქმედების იმედიც აქვს. მსოფლიოში ცნობილი 1200-მდე ვაზის ჯიშისაგან 600 ქართული წარმოშობისაა. ყოველ დაინტერესებულ ადამიანს, რომელიც ამ საქმით არის დაკავებული, თავის საკარმიდამო ნაკვეთში მოჰყავს ვაზის ესა თუ ის ჯიში. ესეთი ადამიანები თავიანთ გამოცდილებას უზიარებენ. შემდგომში ყოველი ამათთაგანის მიერ გამოყვანილი ვაზის ჯიშები დანაწილდება, დაჩუქდება ან გაიყიდება. მეცნიერულ გამოკვლევით 600 ჯიშამდეა დაფიქსირებული. ქართული ჯიშებზე საუბარი და არა შემოტანილი ჯიშებზე და ამ 600 ჯიშიდან აჭარაში ადგილობრივი ენდემური ჯიში არის 80. 14 წლის უკან ჩვენ მუშაობდით ამ თემაზე და ამ 80 ჯიშიდან დაახლოებით 50 ჯიშამდე აღმოვაჩინეთ. მე ამაზე გამოხმაურება იყო, მაგრამ ფინანსური დახმარება ჭირდებოდა და აი ეს არ მივიდა ეს საშვილიშვილო საქმე, ბოლომდე ეს ისეთი რთული საქმეა, მარტო ვერ შევძლებთ და დახმარება დაგვჭირდება. მე მჯერავს, რომ ვიღაცები ალბათ გამოდგამენ, ან ბიზნესმენი იქნება, ან ვიღაცა დაინტერესებული იქნება, ამ ხრივ ნაბიჯად დაგვეხმარება